გამარჯობა, საუბრობს თინეიჯერებზე. მე ვარ ნინო მარგველაშვილი, ნეიროფსიქოლოგი. ეს ფემილი ზონა არის, გახდეთ ამარხის გამომწერი. ჯერებსა ბევრი მითი არსებობს. ერთ-ერთი არის, რომ მათი გიჟური და სარისკო ქცევები მომატებული ჰორმონებით არის გამოწვეული. კი, ჰორმონები მატულობს ამ პერიოდში, მაგრამ ყველა ეს საქციელი და ამ საქციელის მთავარი მიზეზი თავის ტვინში მიმდინარე ცვლილებებია. თინეიჯერობის ასაკი 10-12 წლიდან იწყება და 24 წლამდე გრძელდება. ჩვილობის ასაკში ჩვენი თავის ტვინი საოცარი სისწრაფით იზრდება და დაახლოებით 6 წლის ასაკში თითქმის 95%-ით აქვს დასრულებული ზრდა ჩვენს თავის ტვინს. შემდეგ 6-7 წლიდან 10 წლამდე თავის ტვინი სტაბილურად ფუნქციონირებს, არანაირი მნიშვნელოვანი ცვლილება არ ხდება და დაახლოებით 10 წლიდან თავის ტვინში იწყება საოცარი რეკონსტრუქცია. თავის ტვინში უჯრედული კავშირების გასხვას იწყებს ჩვენი ორგანიზმი, რაც იმას ნიშნავს, რომ მოზარდი, რომელიც აღარ იყენებს იმ წრეებს, რომელიც ჭირდებოდა მაგალითად პატარაობის ასაკში, ქრება, ხოლო საიტაც მიყავს თავისი ენერგია და ყურადღება, ის კავშირები ძლიერდება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი მიმდინარეობს თავის ტვინში, რომელსაც მიელინიზაცია ეწოდება, რაც პასუხისგებელი არის ინფორმაციის გამტარიანობაზე. ან მოზარდობის პერიოდში ინფორმაცია ბევრად უფრო სწრაფად მიდის ერთი უბნიდან მეორე უბანში, რაც განაპირობებს იმას, რომ თუ მოზარდი რაიმეს შეეჭიდება, ბევრად სწრაფად შეუძლია აითვისოს ესა თუ ის უნარი, საგანი და ასე შემდეგ. და კიდევ ერთი, მოზარდების თავის ტვინში მომატებული არის დოპამინის რაოდენობა, რაც პასუხისგებელი არის ახალი შეგრძნებების მოძიებას და სიახლის ძიებაზე. თავის ტვინში და სხეულში მიმდინარე ასეთი ცვლილებების გამო მოზარდები ბევრად უფრო ინტენსიურად აღიქვამენ ემოციებს, როგორც დადებით, ასევე უარყოფით. უჩნევათ სურვილი, რომ უფრო მეტი დრო ატარონ თავიანთ თანატოლებთან, ვიდრე იყვნენ სახლში უფროსებთან, არიან ბევრად შემოქმედებითები და ეძებენ ახალ გზებს, როგორ გადაჭენ ესა თუ ის პრობლემა, რაც მშობლებისთვის გაუგებარი და ხშირად სახიფათოა. მოზარდებს ჭირდებათ ძალიან დიდი ენერგია, შესაბამისად, რომ განხორციელდეს ეს ცვლილებები. ამავე დროს ისინი თავად ხარჯავენ ძალიან დიდ ენერგიას და შესაბამისად მოზარდები დაბალი ენერგიის და მაღალი დაძაბულობის მდგომარეობაში არიან ქრონიკულად, რაც პირდაპირ კავშირშია იმასთან, რომ მოზარდები ხშირად უხეშად ესაუბრებიან მშობლებს, აგრესიულად იქცევიან, არ სცილდებიან მაგალითად კომპიუტერს და უფრო ნაკლები სძინავთ. ამ ინფორმაციის ცოდნა ძალიან მნიშვნელოვანია მშობლებისთვის, იმიტომ რომ არ იფიქრონ, რომ მხოლოდ მათ ოჯახში ხდება თინეიჯერებისთვის დამახასიათებელი სირთულეები, იმიტომ რომ არ იფიქრონ, რომ მოზარდი განზრახაკეთებს ასეთ ქცევებს და ქმედებებს, რომ სპეციალურად მშობელი გააღიზიანოს. როდესაც მშობელი არის მშვიდად, იცვლება მისი სხეული, მისი ტონი, მისი პოზა, რაც მოზარდს აგრძნობინებს, რომ სახში მშობელთან ყოფნა არის უსაფრთხო და შეუძლია ესაუბროს ისეთ თემებზე, რაზეც ადრე არ დაელაპარაკებოდა.